გავუძლო. ჩვენ აქ ხოლმე ესეთი ისა ნიკოლოზ, რომ ჩვენ სტუმრებს ვთხოვთ ხოლმე, რომ აი ქსორილებთან არ გიმღერიაო და იქნება რაღაცა წაგვიმღერო. ნუ იდეურად რომ ვსაუბრობთ ხოლმე, კობას იდეა იყო ეს, რომ იქნება წავამღეროთო რაღაცა, ბევრს სურვილი აქვს რაღაცი და მაინტერესებს ერთი სხვას რო ავალებს ამ რა თვითონ რამდენად შეუძლია რომ ასეთ უხერხულ მდგომარეობაში ჩააგდო ამდენი სტუმარი. აბა. შეძლებ? ჩემზე ვიმღერებ, მაშინ. ობა, ობა, ობა. ქვეყნად ბევრი კობებია, ბევრად ბევრი ცის ქვეშეთში, შაინიკა კი ერთია, ერთადერთი იმერეთში, სხვა კობები მდიდრებია, გამაყობენ ფულითა, ეს კი ყველას ევასება თავის მზიანი გულითა. კობი, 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 კობუნია, კობუნა. ვინც შენ გიცნობს ჩათვალოს რომ გაუღიმა ფორტუნამ. არ დავიწყოთ მტკიცება და კამათელი, მთელ მსოფლიოს მირჩევნია ჩემი კობა მარათელი.